Ies amis pere gazapuli da surprize bijeosele sau bilete epșic avșirgabul obis companie sa cartolșii operele bis tot metrile sa xanici nevadem zadeba. Ocros iubiles bijeosele ori milioane abonente tuteba. Ocrii de bătut, ies amis pere martimova, ugure de televizor. Cola pere gai ies amis pere deba male. Tot metrii guagus da bate bizdre. Bijeosels, hoiș tara. Da, marto este chiar ikneba, ia sa amis pere pavile, bie si șeputul de lama zad kamar djuba. Hai la periga, ia sa amis pere deba, prezident izga, ia sa amis pere deba, atomul izga, ia sa amis pere deba, autobusul izga, ia sa amis pere deba, ia sa amis pere deba, meci, ia sa amis pere ikneba, saci, ia sa amis pere ikneba, tfilisi da, ako idit, auzile bat, hot meci. Zgolev, zaga sa ciucre, toz da sa mi marti dan, gata mașiba, suicrev da, AX, ortat, hot meci, Hyundai, gata mașiba, isev. Da, kide, atas lariani hel pase bi gatamashteba da kide gatamashteba zalyan bevri zainteresor ra. Qelam tghils da mat qelam gzavs mati kseli iasamnisperi taigulebis garda uamrav saiubileo surpris pindeba. Mogisalmevit. 15 mart Geoseli okros yubiles aghnichnavs. Amasan dakavshirebit mravali mouludneli da sasiamono surprizi gelodebat. Compania sa abonente bistuis exclusivuri pasta clebebi de s-adresa sa ulu momsahure babs. Celi martis galoalu bași, ceo se li sofise și telefonsa da internet modemev de imo kvedevs pasta clebebi. Mogeceva sa șualeba ufasot chartot ceo zumerevi. Ia sa mis peri meniu imdenat mraval perovaniarum, sruli ce amonatualis musas menat abonentebs, suti da ormuzdot hutmeti zamiș girdebat. Hutmet mart, ceo se li scuela abonenti miigevs exclusivul șetavazebas. Hutmet procenti an pasta clebas. Ocrosi iubileze Geoseli tradițiul gatamășeba sațbos. Monikos, automobili Hyundai AX 35, an erțuliani holotriuri puladi gildo atasilari sodenovit. 15 წლის განმავლობაში Geoseli 2 მილიონზე მეტ ადამიანს ემსახურება. 15 წელი, თქვენი ქსელი. Თბილისის ქუჩებში უკვე გამოჩნდა იასამისფერი მინიშნება იმაზე, რომ კომპანია დაბადების დღის აღსანიშნავად დიდ მოძრაობას გეგმავს. ყვითელი ავტობუსების ნაცვლად იასამისფერი ტრანსპორტი მხოლოდ დასაწყისია. რამდენიმე დღეში კომპანიის ფერით თბილისის მთელი უბნები შეიმოსება. იასამისფრად იქნება შემოსილი თვით ეს ფილარმონია. Სულ მალე, სადღაც 10 დღეში. სახესიც ეს, ანუ ამ მარტში ფილარმონიაც კი. Იქნება კიდევ არაჩვეულებრივი იასამნისფერი ცა, აი ესეთი სიუჟეტი უკვე საღამოთი, როდესაც ყველას შესაძლებლობა ექნება, რომ იხილოს ის, რაც ნამდვილად მოხდება პირველად საქართველოში და ეს იქნება ჩვენი ჯეოსელის იასამნისფერი საჩქარი უკვე ყველასათვის. 1997 წლის 15 მარტს ჯეოსელის ქსელით საქართველოში პირველი მობილური ზარი განხორციელდა. 2012 წლის 15 მარტს კომპანია ოქროს იუბილეს გრანდიოზული შოუთი აღნიშნავს. სხვადასხვა გრადაციის იასამნისფერი ქსოვილი შოუს 200 მონაწილესთვის დამდგმელმა რეჟისორმა საკუთარი ხელით აარჩია. მეტრაჟის გახსენება უჭირს. წონით კი იასამნისფერმა ნაჭერმა 180 კილოგრამს გადააჭარბა. ყველაფერი იქნება იასამნისფერი. Gazapul იქნება იასამნისფერი, ცა განსაკუთრებით ღამე იქნება იასამნისფერი, მუსიკა იქნება იასამნისფერი, მონაწილეები იქნებიან იასამნისფერი და ყველაფერი იქნება საკმაოდ იასამნისფერი. Საკუთრივ იასამნისფერი, რა დაელოდეთ 15 მარტს იასამნისფერი გაზაფხულზე. David Doiașvili-ს დადგმით აღინიშნა Geoseli-ს 10 წლის იუბილეც. Მას შემდეგ ქართულ სცენაზე ბევრი ახალი სახე გამოჩნდა, მაგრამ საკონცერტო პროგრამის შესახებ მუსიკალური ნაწილის პროდიუსერებიც 15 მარტამდე ბევრის თქმას არაპირებენ. ესეც არის დაფარული იასამნისფრად. Ვპირდები სრულიად ჯეო მოსახლეობას, რომ მართლა იქნება იასამნისფერი პერფორმანსი, მართლა იქნება ძალიან საინტერესო მუსიკალური ნომრებიც არ ქვია ამას თლიანობაში წაიკითხება, ეს იქნება ნაცნობი, მაგრამ თანაც აბსოლუტურად უცნობი. ეს იქნება ქართული და ეს იქნება ევროპული. ინკოგნიტო იუბილე 15 მარტს გამართება. შენობების, თბილისის ცისა და გაზაფხულის გასაფერადებლად ჯეოსელს სუსტად 9 დღე დარჩა. ესილი მზარობა, კარგად იყავით. Asta e cu drăguț, mi-a avut, am avut de curierit, s-a adus, ce mai am făcut, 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 am făc